Innovative, absolutely. Courage or brave, if you like. Simplicity? I would use word simplicity. Სწორედ ამ თვისებებით აღჭურვილი მსოფლიო ბრენდის წარმომადგენლები აღმოჩნდნენ საქართველოში. პირველ ექსკლუზიურ ღონისძიებაზე მაღალი რანგის მენეჯერებისთვის ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის მასშტაბით. კომპანია Microsoft-მა ორგანიზება სამთავრობო და ბიზნეს ლიდერთა ფორუმს გაუწია. თავარ მისიად კი რამოდენიმე წლიანი პარტნიორობის შედეგების შეჯამება და კომპანიის ახალი პროდუქციის წარდგენა აირჩია. ყველაზე მნიშვნელოვანი, რა გეგმაც არ უნდა ქონდეს კომერციულ კომპანიას, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენი კლიენტები. ამიტომ დღეს და ყოველ დღე ვიბრძვით იმისთვის, რომ კლიენტთან ქონდეს კარგი ურთიერთობა. დღეს ჩვენ გვინდა ვანახოთ ჩვენი ახალი ტრანსფორმაციის, ასე ვთქვათ, ნიშნები, ის რომ დევაის და სერვისებში გადავდივართ და ყველა იმ კლიენტს და საზოგადოების წარმომადგენელს, ვინც დღეს აქ იქნება, რომ ამ გეგმებზე ვაცნობოთ, რაც შეიძლება მეტი. მნიშვნელოვანი საკითხები, რომლებიც საქართველოს ბაზარს ეხება. ჰაკერებთან დაკავშირებული გადაუჭრელი პრობლემები თუ ახალი პროდუქტი, რომელიც Microsoft-მა საზოგადოებას ცოტა ხნის წინ შესთავაზა. ეს მეგა კომპანიის მაღალი რანგის მენეჯერებისთვის გამართული ექსკლუზიური ღონისძიების თემებია. This is my second visit to Georgia. I love ჩემთვის საქართველოში მეორე ვიზიტია. მიყვარს თქვენს ქვეყანაში ჩამოსვლა. Country that I really enjoy. Some of the reason I came. ამჯერად სამი მიზეზი გვაქვს. პირველი ის, რომ ჩვენი კომპანია მოწყობილობებისა და სერვისის სფეროში გადადის. ეს კი მნიშვნელოვანი ინიციატივაა. So that is a very important initiative. Second piece is that we work. მეორე ნაწილი ხელისუფლებასთან კონტაქტია და გამომდინარე იქიდან, რომ მათთან ჭიდრო თანამშრომლობა გვაკავშირებს, ხომ თავრობის რამდენიმე წარმომადგენელს ხვდებით. და მესამე, ჩვენ წარმოადგენთ ტექნოლოგიურ კომპანიას, ინტელექტუალურ საკუთრებას და რა თქმა უნდა, ჩვენი ტექნიკური ბაზის გაუმჯობესება გვჭირდება. Technology company. The intellectual property and how to better utilize it. აი ესა ჩემი ვიზიტის სამი ძირითადი მიზეზი. Mainly in those three categories I have come. კომპიუტერულ სისტემებში კარგად გარკვეულებს ისიც გეცოდინებათ, რომ ცოტა ხნის წინ Microsoft-მა მომხმარებელს ახალი პროდუქტი Windows 8.1 შესთავაზა, რომელმაც თავდაპირველად არც თუ ისე ოპტიმისტური შეფასებები მიიღო. ჰოდა გეტყვით, რომ პროდუქტის შესახებ დადებითი თვისებების და მახასიათებლების დაწვრილებითი განმარტების მოსმენა თავად შემქმნელებისგან კიდევ უფრო საინტერესოა. When we launch Windows 8, actually we were looking for the feedback from the customers, right? In order to improve stuff and add some of the features that customer needs. როდესაც Windows 8 გამოუშვით, მომხმარებლებისგან გამოხმაურებას ველოდით, რათა შემდგომში პროდუქტში მათთვის სასურველი ცვლილებები შეგვეტანა. ჩვენ მათ აზრს გულდასმით მოусმინეთ და მომხმარებლის ყველა მოთხოვნა გავითვალისწინეთ. მაგალითად, ქსელი, რომელიც შეგიძლიათ სამუშაოდაც გამოიყენოთ და ამავდროულად იქონიოთ პირადი PC. Partial corporate, partial private. ასევე აიკონები, თაილები, მომხმარებლის განსხვავებული ზომები უნდოდა და უფრო პერსონალური შესაძლებლობები. We had kiosk mode as well, which was requested by retailers. ასე რომ ჩვენ თითოეული დეტალი გავითვალისწინეთ და Windows 8.1 შევქმნით. In Windows 8, just by listening to the customers' feedback from the field. გეტყვით იმასაც, რომ Microsoft-ის თანამშრომლობის ფარგლებში ხორციელდება დიდმასშტაბიანი ტექნოლოგიური დანერგვები, რაც მოქალაქეთა სწრაფ და ხარისხიან მომსახურებას უზრუნველყოფს. თუმცა გარდა ამისა, კომპანია ეკონომიკურ მდგომარეობასაც ითვალისწინებს და საქართველოსთვის განსაკუთრებულ ფასებს გვთავაზობს. ყველა კომპანიას ალბათ აქვს ესეთი მომენტი. Microsoft-ის მხრივ ჩვენ რეგიონისთვის, საქართველოსთვის გვაქვს განსაკუთრებული ფასები, რაც არის დაახლოებით 20%-ით ნაკლები ვიდრე განვითარებულ ქვეყნებში. ეს შეიძლება მაინც არ იყოს საქართველოსთვის, ასე ვთქვათ, დაბალი ფასი, მაგრამ თქვენ თუ წარმოიდგენთ იმას, რომ ხალხი იყენებს ჩვენ პროდუქტებს ყოველ დღე, ბევრჯერ დღეში, ყველაფერში, თუ გინდა იყოს სახლი თუ სამსახური, მაინც ამ შემთხვევაში ფასი დიდი არ არის. ბილ გეიტსის და პოლ ალენის შვილობილი დღესდღეობით კომპიუტერულ ინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კორპორაცია. სწორედ მათი გამოცდილების გაზიარება გაუმჯობესებს ბიზნესის გარემოს საქართველოში და ხელს სამთავრობო და ბიზნესის სერვისების განვითარებას შეუწყობს.